სქელტანიან წიგნებს ლენინიზმისა და საბჭოთა კავშირის მოძღვრებების შესახებ ირმა მერაბიშვილი ახლა უკვე მცენარეთა საშრობად იყენებს. ფურცლების ქვეშ ფერადი ფოთლები, პეიზაჟის შესაქმნელი მასალა იმალება. ხის ფაქტიურად ფოთოლი, ან მცენარის რაღაცა ნაწილი, ასახავს ისევ იმ მთლიან მცენარის მთლიანობას რა და გადავწყვიტე რომ აი ეს არ დამეკარგა და ეს ბუნება ისევ თვითონ ბუნებრივი მცენარეებით შემეკვნა. მცენარის ფოთლებით შექმნილი პატარა ნამუშევარი პირველად 5 წლის ასაკში გააკეთა და მისთვის ძალიან მნიშვნელოვან ადამიანს მიუძღვნა. მას შემდეგ მუშაობის ტექნიკაც დახვეწა და ფოთლებისთვის ბუნებრივი ფერების შესანარჩუნებლად უკვე საკუთარი მეთოდიც აქვს. პირველი ნამუშევარი, რომელიც გავაკეთე, იყო ესე რა ქვია, დედაჩემს მიუძღვენი რაღაცა მინაზე გაკეთებული პატარა ზომის ნამუშევარი. შემდეგ უკვე გადავედი დიდ ნამუშევრებზე, გავაკეთებ ნახას და შემდეგ ზემოდან ლაკით ლაქს ვასხავდი და ანუ ესე იყო მინის გარეშე. შემდეგ უკვე როდესაც დროთა განმავლობაში შევხედე, ხომ ასე თუ ისე ფერს უცვლიდა ეს რაღაცა მოქმედებაში შედიოდა და მე უფრო დავხვეწე. ირმას ნამუშევრებში ყოველი მცენარის ფერი ბუნებრივია. ფოთლები ქიმიური საღებავით არ იღებება. მაგალითად, როდესაც მჭირდება მწვანე ფერები, მკვეთრი მწვანე ფერები, რომ შევინარჩუნო, ამას ვიღებ აუცილებლად გაზაფხულზე თოთო მცენარეს. საკმაოდ კარგად შრება, ხდება სიფრიფანა და ფერებსაც კარგად ინარჩუნებს, აქვს ხასხასა ზუსტად ის ფერი, შეიძლება ოდნავ რაღაცა 1-2% დაკარგოს მაქსიმუმი. და აქვს იგივე ფერი, რაც ქონდა აღების პროცესში. ერთი განსაკუთრებული ადგილი ეს არის ჩემი სოფლის მთა. ხშირად მივდივარ ხოლმე მთაში და ვიღებ მთიდან მცენარეებს. ტყის მცენარეები აბსოლუტურად განსხვავებულია, აბასტუმიდან ვიღებ. ძალიან მკვეთრად და კარგად ინარჩუნებს ფერს, უფრო მუქი ფერებია აქ. დაახლოებით 23 წელია ირმა ხელოვნების ნიმუშებს ქმნის. მათი უმრავლესობა ახლა მეგობრების საკუთრებაა, რადგან ავტორის თითქმის ყველა პეიზაჟი გაჩუქებულია. ირმასთვის გამოუსადეგარი ნივთები არ არსებობს. შეიძლება პატარა უმნიშვნელო რამე აიღოს, მიამატოს პატარა დეტალი ან მოხატოს და ძალიან მნიშვნელოვან და ლამაზ რამედ აქციოს. სწორედ ასეთი საჩუქრებია ჩვენ რო გვჩუქნის და ძალიან გვახარებს ხოლმე. მომისმენია ფრაზა, რომ ხელოვანი სხვა სიზმრებს ხედავსო და ვთვლი, რომ ირმა არის ხელოვანი იმ ხელოვანთა შორის, რომელიც სწორედ ესეც საინტერესო სიზმრებს ხედავს და გადმოაქვს ჩვენს რეალობაში. კიდევ ერთი იშვიათი მიმართულება, სადაც ირმამ საკუთარი ნიჭი წარმატებით გამოიყენა, ობობას ქსელებით ხატვა. თუმცა ამ კუთხით მუშაობა მის ჯანმრთელობაზე უარყოფითად იმოქმედა. მივაგენი ძალიან ძველ ქსელებს. ეს იყო 50 წლის ქსელები. ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ეს შენობა იყო დაკეტილი. ვიფიქრეთ, რომ აქ იქნებოდა და მართლაც დაგხვდა ეს ქსელები და აი ეს შავი ქსელები. რაზეც მე თეთრის ქსელებით არის ნახატული, ეს არის ძალიან ძველი, საკმაოდ ძველი ქსელები. და ბოლოს უკვე პატრიარქისთვის შევასრულე ნამუშევარი და მოვიწამლე. ამ ხმა წამერთო საერთოდ და დაახლოებით ფილტვების ანთების მსგავსი სიმპტომები დამბეწყო. ობობას ქსელებით მოხატული ბოლო ნამუშევარი ირმა მერაბიშვილმა საქართველოს პატრიარქს ილია მეორეს მიუძღვნა. მხსნელის დაბადების ეროვნულ იდეაზე ავტორმა მხოლოდ ერთი კვირა იმუშავა. ახლა იგი უდის მამათა მონასტრის სატრაპეზოს კედელზეა განთავსებული. იმის, როდესაც პატრიარქი მოგზადა ჩვენთა, ირმა მერაბიშვილმა შემოწირა აბალაბუდებით გაკეთებული ეს ციფანი. ისე თვითონ ეს სურათი გავაკეთეთ ჩვენ პატრიარქის სახელისთვის, მაგრამ აქ უფრო მეტი ყურადღება ექნება და უფრო მეტად დაინახავს ხალხი ამას. ანუ ვიფიქრე რაზე, რომ პატრიარქი მოგზანდებოდა ჩემს სოფელში, ოდეში და ხაზი გაოსვი იმას თუ ან რომელი წმინდანებს ჰქონდათ დადგმული ფეხი მესხეთის მიწაზე და აი ეს არის ანდრია პირველწოდებული, თამარ მეფე, წმინდა ნინო, წმინდა გიორგი, რაც მთავარი არის ანთიმო ზივერიელი. ეს იყო სილუეტურად დამუშავებული იმისთვის, რომ აღქმულიყო ასე ზუსტად. ხოლო შემდეგი დანარჩენი წმინდანების სილუეტები არის
ну даутовет, асе вткват мосафикреблат титон халс. Твитнасავლი ხელოვანი პროფესიით ჟურნალისტია. ამჟამად სამცხე-ჯავახეთის სამხარეო გუბერნიაში კულტურის მიმართულებით მუშაობს. პარალელურად კი ფოლკლორის ეროვნული ფესტივალისთვის ნამუშევრებს ქმნის. მის პეიზაჟებს ფართო აუდიტორია უკვე ფესტივალის ფინალურ ტურში ნახავს.